ავტომან ქანებთან დაკავშირებით მაჟორიტარის ბიუროს საკრალეთ დიდი მადლობა ძალიან დიდი მადლობა მართლობის ბალანზე რიცხვი ავტომან ქანების გაყიდვისკენ მოუწოდა რას გეტყვით ამასთან დაკავშირებით ძალიან დიდი მადლობა მართლობის საქმიანობაში ჩარევა როგორც ის ბევრმა შეაფასა ეს ვინც მიიჩნევს ეს თვითმართლობაში ჩარევა კანონი წაიკითხოს თვითმართლობის შესახებ საქართველოს კონსტიტუცია წაიკითხოს პარლამენტის რეგლამენტი წაიკითხოს ასე პირდაპირ წერია რომ პარლამენტის წევრი ვაკონტროლებელი ფუნქციით აღჭურვილია და აკონტროლებს საქართველოს თელ ტერიტორიაზე აღმასრულებელი ორგანოს საქმიანობას როგორ ასრულებენ კანონებს ეცრება ყველა სხდომას სათათბირო ხმის უფლებით იბარებს მინისტრებს ეხა მინისტრის დაბარების უფლება თუ აქვს დეპუტატს პარლამენტის სხდომაზე უკაცრავად საკრებულოს თავმჯდომარე და მერი რაღაც უფრო მაღალი რანგის ფიგურა თუ ეს ჩარევა აბსოლუტურად კანონი წაიკითხონ კარგად